ძალებთ არწმუნებული ვარ, ყველასთვის ახალი წელი არის მეტად სენსიტიური და განსაკუთრებულ ემოციებთან დაკავშირებული, ხო? ჩვენ მოკლედ გადავიწყვეთ, რომ ახალ წლამდე თქვენთვის ნაცნობი და საყვარელი ადამიანები ჩაგვეწერა, ვიწყებთ ასეთ რუბრიკას, სადაც ისინი თავიანთ გამორჩეულ ახალ წელზე ისაუბრებენ და ჩვენი რუბრიკის პირველი სტუმარი არის გიორგი კეკელიძე, რომელიც სხვანაცა კილანაომ ჩაწერა და მოდი ახლა ვნახოთ სიუჟეტი. ოთხმოცდაათიან წლებში ჩემს ბავშვობაში, როდესაც ყველაფერი იყო მრუმე, ტრაგიკული, მძიმე და ყველაფერი რაღაცნაირად სოცხლობდა ახალ წლამდე. ასე იყო ყოველ შემთხვევაში იმ პატარა ქალაქში, სადაც მე ცხოვრობდი, ქალაქ ოზურგეთში და ახალ წელი რაღაცნაირად გულისხმობდა პირდაპირ და გარტანტი მნიშვნელობით სინათლეს. ანუ ელექტრონული ენერგია მოდიოდა მაგ დროს 12 რომ 15 წუთი აკლდა და შესაბამისად ეს ძალიან დიდი ზეიმის საბაბი იყო. და ამავდროულად ალბათ გარტანტი მნიშვნელობით ქვეცნობიერში ეს ყველაფერი ჩვენ მიგვაჩნდა როგორც რაღაცა დიდი და ნათელი ამბის დასაწყისი, ხო? და აქედან გამომდინარე ყოველთვის მახსენდება ეს ახალი წლები, როცა მახსენდება, როდესაც გარეთ მართლაც რაღაცნაირი უცნაური სუნი ტრიალებდა, სახლში იყო შეძლების და გვარის ამზადისი, საკმაოდ მოგრძალებული, მაგრამ მაინც და შესაბამისად ემზადებოდით იმისთვის, რომ ჩართულიყო ტელევიზორი, რომელსაც თითქმის მთელი წელი ეძინა მანამდე. და მახსოვს ყველაზე მაგრად ის ახალი წელი, როცა ჩემი პირველი სტიპენდიით, მაშინ პრეზიდენტის სტიპენდიანტი გავხდი, ვიყიდე კომპიუტერი სახელად დენდი, რომელიც მინდოდა რომ შემეერთებინა, მაგრამ ამდროულად უფროსებს აინტერესებდათ საახალწლო პროგრამები. და ეს იყო ძალიან დიდი და სერიოზული ჭიდილი, რომელიც ჩემი გამარჯვებით დამთავრდა და ღამის 12 საათზე, როცა ახალი წელი თუ მე შევაერთე დენდი და ვთამაშობდი კომპიუტერს და რაღაცა მილოცვების და საახალწლო კონცერტების ნაცვლად ისმოდა მარიოს ხმა და ეს მახსოვს ყველაზე მაგრად და მძაფრად. ახალი წელი არის სამწნაური და ჯადოსნური რამ. აღიარებს მას ვინმე, როგორც მნიშვნელოვან დღესასწაულს თუ არა. მე მაინც მგონია, რომ ახალი წლის წინა საღამოს ჰაერში რაღაცნაირად ტრიალებს უცნაური სუნი, რაღაც განსაკუთრებული. შეიძლება ეს უბრალოდ რაღაცა ინერციული თვითდაჯერებაა, რომ რეალურად განსხვავებულია ეს საღამო, მაგრამ ფაქტია, რომ ასე აღვიქვამ და ვიცი, რომ ასე აღვიქვამ ძალიან ბევრი ადამიანი. ჩემ სოფელში მახსოვს ძალიან ცხადად საშობაოდ ალილოზე ჩამოვლილი გუნდი მიქაური ახალგაზრდების, საკმაოდ ისეთი ლაღი რიტუალი იყო და საკმაოდ დამახასიათებელი, განსაკუთრებით აი ამ დასავლურ საქართველოს სტილში და მახსოვს მათი სიმღერებიც და მახსოვს ის, რომ მათთვის გამასპინძლება იყო აუცილებელი რა. და ბებია ჩემი რაც შეეძლო ყველაფერს აძლევდა, იმიტომ რომ ეს გაცემა იყო რეალურად რუსთაველისეული გაცემა, რასაც გასცემ შენია, რაც არა დაკარგული. ანუ ეგ გულისხმობდა, რომ იმას თუ მისცემ, მე თელი წელი მოგესმა. არა, მაგაზე გაცილებით მძაფრი რიტუალი არის გურიაში მეკვლის რიტუალი, რომელიც დღემდე ესე მყარად არის შემორჩენილი. დიდწილად როგორც წესი ეს ხდება 14-ში, ანუ კალენდარს, მაგრამ ბუნებრივია ხდება 1-შიც და რეალურად ძალიან ბევრია დამოკიდებული, ძალიან სარისკო თანამდებობაა. იმიტომ რომ კი, ოღონდ საკუთარ სახლში. იმიტომ რომ ეთყობა არ მქონდა ძალიან кай ფეხი და სხვაგან არ მეძახდა. თვითონ თანამდებობა ძალიან სარისკო, იმიტომ რომ ადამიანის ცხოვრებაში ყველაფერი ხდება. იმ ერთ წლის განმავლობაში, მას შეიძლება ძალიან ცუდი რაღაცა და ყველაფერი შენ გბრალდება. ამიტომ აი არ ვიცი, რთულად გასარისკი ამბავი, მაგრამ არის ხალხი, ვინც რისკავს.